დავიწყეთ? კარგი, დავიწყეთ. ჯგუფ Guardian Brothers-ის პირველი კლიპის პრემიერა გადაცემაში ახალგაზრდული ვიქენდი. მაშინ როცა მზე ანათებს და ჩვენ რეალურად რასაც ვაკეთებთ, ვაკეთებთ ჩვენი მსმენელისთვის. ჩვენი გადაცემის სტუმრები გოგი ხუციშვილი და ლექსო ოქრომერიძე. ბიჭების ბენდი ბორჯომში დაახლოებით ერთი წლის წინ ჩამოყალიბდა. მუსიკა ისეთი რამეა, ვერ მოეშვები, ის მუსიკა თუ ერთხელ შეგიყვართ და თვითონ მუსიკა არ მოგეშვება. მოდი დავტოვოთ ჯერჯერობით სიურპრიზად. რას იტოვებს სიურპრიზად და რა გეგმები აქვს ჯგუფ Guardian Brothers-ს? სამომავლო გეგმებში, რა თქმა უნდა, ჯდება ბორჯომის ფარგლებს გარეთ გასვლა. ვაპირებთ, რომ არა ერთი და არა ორი, არამედ მრავალი კლიპი ჩავწეროთ. ლიკა ნოზაძე და თეო ნადვალი საქართველოს ჩემპიონები გახდნენ კიკბოქსინგში. როგორ მიაღწიეს წარმატებას? ნახეთ გადაცემაში ახალგაზრდული ვიქენდი. კვირას, 7 თებერვალს, 21 საათზე, ტელეკომპანია ბორჯომის ეთერში.